თული ოცნებიდან რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი. მოგესალმებით ბატონ დავით. ბატონ დავით, პრეზიდენტმა ჩათვალა, რომ პარლამენტმა ვერ მიიღოს სწორი ბალანსი დაცულობასა და ადამიანის უფლებებს შორის და პარლამენტს შესთავაზა ახალი ვარიანტი. რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ვერსია? თქვენ უკვე დოკუმენტურად წერილობითი სახითაც მიიღეთ ეს ვერსია. ეს ვერსია სულ რამდენიმე წუთის წინ აითვირთა და სწავლობენ ბუნებრივია დეპუტატები. ის, რომ პარლამენტში სამი მოსმენით კენჩნაყარი ვერსია ჩვენთვის მიუღებელია, ეს ჩვენ დავადასტურეთ ყველა კენჩისხის დროს, ამიტომ პრეზიდენტის ვეტოს დაძლევას, ანუ ბესელიას ესიაშვილი ფოფხაძის ვარიანტის გასვლას ჩვენ ხარს არ უჭერთ. შესაბამისად, პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის მცდელობაში რესპუბლიკელების ხმები არ იქნება. რაც შეეხება იმას, იქნება თუ არა გაზიარებული პრეზიდენტის შენიშვნები ჩვენი მხრიდან, ეს გამოჩნდება მას შემდეგ, რაც დეტალურად შევისწავლით მის მიდგომებს. ასე ჩანს, რომ გაზიარების ალბათობა პარლამენტში ძალიან მცირეა. ბატონო დავით, ჩვენ მოვუსმინეთ ახლა გიორგი კვარენჩელაძეს. დღეს პარლამენტში ასეთია. გასაგებია, ჩვენ მოვუსმინეთ გიორგი კვარენჩელაძეს, რომელმაც განმარტა ძირითად დეტალებში ეს ვარიანტი, რომელსაც გთავაზობთ თქვენ პრეზიდენტი, რომ გასაღები ამ შემთხვევაში ელექტრონული გასაღები, მოდით ასე ვთქვათ, გადადის სასამართლოსთან, თუმცა თავად მთავარი სერვერი, მოსასმენი სერვერი რჩება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. აი ამ პრინციპს თქვენ რამდენად უჭერთ მხარს? ამ ვარიანტის ოპონენტები ამბობენ, რომ აზრი არ აქვს, თუ სერვერი დარჩება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, სამართალდამცველები მაინც მოახერხებენ მის გამოყენებას გასაღების გარეშეც და უკანონო მოსმენების წარმოებას. რესპუბლიკელებს ჰქონდა ძალიან კარგი ვარიანტი, რომელიც ამ პრობლემებს აწესრიგებდა, ამიტომ ახლა მე წინასწარ ვერაფერს ვიტყვი იმაზე, რამდენად დეტალურად აქვს პრეზიდენტს ეს საკითხი შესწავლილი. ქალდანს რა გასაღებიც ჰქონდა, თუ ის გასაღები გადადის სასამართლოში, ეს არის ერთი მდგომარეობა, თუ რაიმე არსებითი ხასიათის ცვლილებები არის, ეს არის სხვა მდგომარეობა, მაგრამ თავი და არსებითი არის სხვა. ამ ორი წლის განმავლობაში პრაქტიკულად აი ამ პოლიტიკურ სეზონზე, ამ შემოდგომაზე, ამ მოწვევის პარლამენტმა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა წინ. უმრავლესობაში არის სერიოზული ჯაბაასი. ჩვენ რესპუბლიკელები ვთვლით, რომ დემოკრატიული მოდერნიზაცია არის ერთადერთი შანსი ქვეყნის წინ წასვლის. ორი წელი დამთავრდა, ამოცანებს გაუმკლავდით, რაც გასაკეთებელია. რეფორმირების პროცესი არის აუცილებელი, როგორც სამართალდამცავ სისტემაში, ისე ბევრ სხვა სისტემაში, თვითმმართველობაში და ასე შემდეგ. ამის თაობაზე რესპუბლიკური პარტიის ლიდერმა, პარლამენტის თავმჯდომარემ, გუშინ ძალიან ღია და მკაფიოდ ისაუბრა პარლამენტის ტრიბუნიდან, როცა სწორედ ჩვენი ფრაქციის სახელით გამოდიოდა. 8 ოქტომბერს გაუგზავნა დავით უსუფაშვილმა რესპუბლიკელი სხვა ლიდერების თანხმობით და მათთან შეჯერებული პოზიცია კოალიციის პოლიტსაბჭოს და 28 ოქტომბერს გამოვაცხადეთ, გამოვაქვეყნეთ რესპუბლიკელებმა ჩვენი მიდგომა, რომ კოალიცია საჭიროებს თვისობრივ გარდაქმნას. ჩვენ გვჭირდება ევროპული ხაიდის კოალიცია, ჩვენ გვჭირდება შეთანხმებები კოალიციაში. ეს არის ძალიან ცოცხალი პროცესი, საინტერესო პროცესი. კოალიცია შეიძლება ეს პროცესი კოალიციის დაშლამდე მივიდეს. იმედი მაქვს შექმნილ ვითარებაში, იმედი მაქვს გაუმკლავდება იმ პრობლემებს, რაც ჩვენ გვჭირდება. ჩვენ დეკემბერში, 17 დეკემბერს რატიფიკაცია უნდა მივიღოთ ევროპარლამენტიდან, ბრიუსელში იგეგმება ასოცირების ხელშეკრულების რატიფიკაცია და ესეც არის ერთ-ერთი მიჯნა და ჩვენ შეგვეძლება თვისობრივად უკეთესი ნაბიჯების გადადგმა და აღმასრულებელი ხელისუფლება, ირაკლი ღარიბაშვილი, მისი მხარდამჭერები კოალიციაში ბუნებრივია არიან ამ ამოცანის წინაშე, გამოწვევის წინაშე დგას ქვეყანა და კოალიცია უნდა გაუმკლავდეს ამ გამოწვევას. ბოლოს რომ მითხრათ მოკლედ, შეიძლება თუ არა ეს პროცესი მივიდეს კოალიციის დაშლამდე? ძალიან მოკლედ რომ მიპასუხოთ. ამდენი იმისთვის ვილაპარაკე, რომ ეს კითხვა არ დაგესვათ. მე სწორედ მინდა, რომ მაყურებლისთვის გასაგები იყოს, თორემ მე მივხვდი, რა თქმა უნდა, რომ თქვენ თქვით, რომ ორი წლის განმავლობაში კიდევ ორი მაყურებლისთვის, მე მგონი, ვილაპარაკე გასაგებია. წინასწარ მომზადებული კითხვა,
გასაგებია უნდა დასვათ ის კითხვა რომელიც ინახავს და ასე მომზადებული ვინაიდან თქვენ დაიწყეთ თამაზე საუბარი მე მიიღეთ რესპუბლიკური პარტიის კი ბატონო გასაგებია რესპუბლიკური პარტიის 60-ანა არის რომ რესპუბლიკური პარტია როგორც ხშირად ყოფილა ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ისტორიაში იყოს რეფორმების ავანგარდში, დემოკრატიული მოდერნიზაციის ავანგარდში და კოალიციაში ჩვენ აი ამ ნაბიჯებს ვდგამთ და იმედი მაქვს რომ ჩვენი პარტნიორები იქნებიან შემძლენი რომ კარგად გავიაზროთ ტემპები არის დასაჩქარებელი. დიდი მადლობა. არ ჭირდება ჩვენ ის კანონ პროექტები რაც დაგვჭა და ასე დაგვჭა მემკვიდრეობით ცუდი უნდა გავაუმჯობესოთ და უნდა წავიდეთ წინ. დიდი მადლობა ბატონ დავით ბერძენიშვილი გვერთებოდა პირდაპირ ეთერში.